ها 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 სამი საათი უნდა იყოს ჩართული. პრობლემა არის. კონცერტი რამდენ ხანს და ი ახლა რა? ზედმეტები მოუხსნათ რომ და და არის თაკილი მეჩი. რას? ო, ეგრე. აბსოლუტურად შენ შენი რა ციცი ჩემი ხასიათი უკვე. არ აწვალო. მე არ მინდა, არ მეყვარს, როცა მე მარეგულირებენ. მე შემილი ესეც, ესეც, ესეც. ჩაუწე. მე ამიწი. აუწე და ჩემი საქმეა. ში კონცერტი არ აქონია უკვე დაახლოებით დიდი ხანია დაახლოებით 25 წელი აქ კონცერტი არ გავიმართია ივერია ვმართავდით ბოლო კონცერტები ქონდა ჩვენ 90-იან წლებში დაახლოებით 50 კონცერტი ქონდათ ახლა ჩამოვიდით თითქოს და ისევ გამეორდა ივერიის ბოდიში ვიხდი დიახ ხო შვილი ხო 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 აი ახლა გამოვედი რეპეტიციიდან, მივდივარ დასვენებლად და მოვალთ 5 საათისთვის, 7 საათზე იწყება. მერე ნატრობდი მაკროსოფები და კარგე სიხოცას ძავით გავიდა როგორია? ბუჩე. ბუჩე.
კოუჩი. ეგ აჩვენა არის, რომ ის გაკეთება საჭიროა იმის დროს. აკია. რაც მე ძალიან აი მე გადავყლაპა ხოლმე და აღარ ვეუბნები. და რა ვიგინებ და ერთი ოთახით არის. ესე. აჰა, ესე არ ჯობია. ეს შაქრე და ეს არ ჩააქრო. ხო? გაიღება ფარდა. გაიღება ფარდა. დაახლოებით ერთი წუთი მაინც იყოს ეგრე. არაფერი არ ხდება. პროსტო ანთე ყველაფერი. ეხლა მე გრივი მისვია, ძმა. ჯიგარი. ხო გაქვს? შეგწიბა. აი, აქ საერთოდ არა დაგორებული მაქვს. ჩაიწვია. ხალბატონი რო თავის შულთან ერთად რომელიც ახლა დღეს ისინაში სამგებრო ბატონებო არ ვიცი რატო არ მღერის და რატო მოაგო თავისი ღვთაებრივი ხმა და შესაძლებლობა იყოს არაჩვეულებრივი მომღერალი თავის სამშობლოს და საერთოდ სამყაროს და დედამიწას თქვენ ისინაში ახლა წარწება ხალბატონი ლეილა თავისი ლამასი არაც ლამაზი უნდა, არც არაფერი, წრიშლი იდიან, წრიშლი არ უნდა. და მექნა მაგილას, მოდი ესე დავიწყე, ვიცი? ეხლა უნდა გავიდე და გადავიცვა. ხო და ეხლა ისე ხوار დაქტოვებთ ჯერით. ხვეცნა, ხვეცნა. თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამდენივე ხეზე ერთ-ერთ ხალბატონს. რო იგი დამთანხმდებოდა, გამოსულიყო და თავისი შესაძლებლობა, არაჩვეულებრივი, ღვთაებრივი, თქვენთვისაც გაენაწილებინა. ა? ნორმალია. რო ძალით გამოგიყვანე, რა გინდა? ა? თუ რა, აბა ხელებს გადაიჭრია და დავითას ის ვერფრენი ყოლია. არავინა და არეული მაგ საფრიდა. სამსახურში არის სახში მინდა. გააღო კარიბ და თუ შეიძლება საპირფარესოში. ვიფიქე ჯერ არ მოსულა რა. გააღო კარიბ და უი არ ხონია თუ და რას ეძებდი თუ და თქვენზე იძახდნენ რომ უქროს უნიტაზია. მეუთხე რამას და აქეს სიმღერები აღვინდა, აქეს მეორე. დაკ, ეს მზათარი, რა გადაგჭა? არაფერ, всё, ყველაფერი დაკახელე. მიკროფონს ვაძლევთ. აა, მარცხენა ხელი რატო? всё? არა. უთხარი, არა. აი. სიყვარულით, მადლობთ ამ პატივისთვის, რაც დამდეთ და მომწამდით კონცერტზე. მადლობთ იმ ტრადიციული პატივისცემისთვის და სიყვარულისთვის, რასაც თქვენ ყოველთვის ამჟღავნებით და ავლენდით. ჩვენს მიმართ თუნდირი ვარგული ცნებით დირიყვა თულიდანვე გურიან ადუნგარი ვარ ასი წლის ამზრაფით ნებით ბებერი ulishchet chesolobereni me pirosmanis kochazem chkhoro da povdili debi nikala ჩ
ჩულებდი გენაც ბალოსდებდა შემო სალაცავო თუ ბავშობა გენანებად ძლიე ნადრევად შიშოთ არ დაბერდეთ სანამ დედა სოცხალია მოეფერეთ დედებს მოეფერეთ დედებს საში ისიც მინდას სანამ დედა სოცხალია მოეფერეთ დედებს დედა მიცა ტრიალებსო ბრონას უკვამ სიგონ სიმართლე არ დაუჯერებს მიტომ დასვეს ფოცონზე აბა მე ვინ შემიცოდებს უსახმურად ვაგდივარ გააჩერებ დედამიწა ჩავდივარ აი აბა მე ვინ შემიცოდებს უსახმურად ვაგდივარ გააჩერებ დედამიწა ჩავდივარ კალბატონი ლეიგლა ლეგაშვილი და მისი ქალიშვილი ანა საცოდაობა რო ისინი პროფესიონალურ სცენაზე აღდგენენ მართალია კულტურა სამსახურება კალბატონ ლეიგლა და მადლობა მეც რო კახეთს ასეთი კულტურის მუშაკი ყავს ასე ვთქვათ მოკლედ ხოვება მათ სცენაზე მოგდადით ცნობები მითხმეთეს ვერ გაუბედავი ამ საღამოზე სიმღერას, რომელიც თვითონ ბატონ თეოდორეს თხოვდა. ახლა შეგისრულე სიმღერას, ქართულ ხალხურ სიმღერას, ჩემს მეგობრებთან ერთად. ღელაზე ისევე კორტნე
цухели шотас дамадемула, дамадемула турмендеме тре. Ist es dann gelost, dass ich mir da gab war?
დაფერს არ ბოლო მე ვანდები ჩვენი კონცერტის მე მგონ გასასულა მე ვიდა სურს დივერიქსის ფერ ბალადონო და ბატონებო ბავშვებო ახალგაზრდებო ყველას მადლობა გადაგიხადოთ ასეთი ძალიან თბილი მიღებისთვის იმისთვის რომ მოგისმინეთ იმისთვის რომ გულთან ახლოს მიიტანეთ ის სიმღერები რომელიც მე დღეს შემოგთავაზე ურმესი მადლობა სურს გადაუხადო ეროვნების საღამოს მომხდოს და ხელშემწყობ ქალბატონ ლეილა ნეკაშვილს ქალბატონ ხო მომძავნი Tamar Çotnişvils Didi Matova Tamar Avçılıkla Tsoz Telaves Kulturi Samşatoğlu Hikriya Koşitaşvils Didi Matova da Doğukato Tamis Zadani Magra Markanis Gökü Niki Avçılıkla Beso Çudinites Zadani Beso Komzandi ისე დიდი შემწეობა იყო ნუკრი ბუღაძეს, რომელიც ჩვენი ოპერატორი გახლავდა ზაქრო რაზმაძეს. მაგრამ ეს არ არის ყველაფერი თავშიც და ბოლოშიც. სულს უღურმესი მადლობა გადაუხადო მეზეუბრებს კახეთის თავში მო იმ ახალგაზრდებს, რომლებიც სიყვარულით არიან აღსავსე და ყველაფერს აკეთებენ კახეთის და საქართველოს სიმსვლისთვის. ბატონ ირაკლი შიოლაშვილს ორმესი მადლობა ზურა ბარსენიშვილს დიდი მადლობა მას და ბატონ გილი მეტრეველს და მთლიანად გუბერნიაში მომუშავე პერსონებს იმიტომ რომ მათი შესაძლებლობით აი მეორდებიდან და საერთოდ ყველაფერი მოეწყო უღრმესი მადლობა ყველას ბატონებო ქალბატონებო თუ გინდა კიდევ იმღერებ რამდესაც გინდა 200 სიმღერამა გითხარით თავიდან ბოლომდე დავატენოთ მას დიდი მადლობა მე კონტაქტობ დღეს თქვი კახეთია ბატონო თემურ აქ წარმოდგენილი და მაჩუნდათ რომ თქვენ დამებადების თემა ასე გამოხატონ პატარა სიმბოლური საჩუქრებით გურჯანი ჩემი ზომა თავი ხუდი ვერ მონახეს. დიდი თავი გაქვს ძალიანო. ვერ გავიგე რა თავი მაქვს ახლა და ეხლა მომიტანა რაღაც. ეგ ხუდია გოგო. თეთრი. რა ლამაზია. მერტვა დაგლოცოს დავო. ეგრა აქვია თუ ყავი გოგო. აქვია მოწმილი აქვია ეხლა ხო იცი. ქართული ესტრადის უბერებელ ოქროს არწივს გილოცავთ. იუბილეს და გისურვებთ ღირებულებას და მზემდებობას. და ეს არის მრავალს. ქართული ესტრადის სახელი გილოცავთ და მრავალ წელს ქვენი სიმღერის მადლი აღწევთ. ბატონო თეორეს თუ კი კიდე მოგადგა იმისათვის რომ გაისტუმროთ ღმერთმა დიდხანს რომ გავსაცხოთ. ისე ერთი დასკვნა გამოვიტანე იმ სიმღერით და კაც არაფერი არ დაიკლო თუ კიდევ დიდხანს იცოცხლოთ. ასე რომ ფიის, ბარის, ბეკობის, ველის აწევს დიდი სიყვარულით ლაგონ ეხელებისაგან. უი ბედა. მივესალმები პირველ რიგში ბატონძემულ საზოგადოებას ქვეყნის მუნიციპალიტეტის სახელით, მთელი ქვეყნის საზოგადოების სახელით. აი ამ ლამას დღეს გილოცავთ ბატონო თემური. და იცით რა მინდა გითხრათ? მე თქვენ როცა გქმედავთ და თქვენ სიმღერას უსმენთ. მე საქართველოს ვხედავ. ასიკელი არ მენახე თქვენ. გული თქვენ მდამუბერებო. აი ძალიან ლოგიკურია
რომ თელავის ვაჟებშაველა სახელობის თეატრი მასპინძლობს ეს თქვენ საიდუმლო საღამოს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელსაც ესტრადაზე სწორედ ვაჟას პერსონაჟი ლეგენდა არწილი გააცოცხლა. და მას შემდეგ ძალიან ბევრი საინტერესო სიმღერა აჩუქებ ჩვენს მსმენელს. მე ვფიქრობ, რომ დღეს ბატონმა თებურმა თავის საიდუმლო საღამოთი უზარმაზარი ენერგეტიკა აჩუქა ჩვენს ამ სრულიად აუდიტორიას კახეთიდან და უზარმაზარი ოპტიმიზმი შთაბინერგეთ დღეს ჩვენ. იმიტომ რომ ამ ასაკში, როდესაც 45 წელი სცენაზე აქტიური მოღვაწეობის, ასეთი ნაყოფიერი, დღეს თქვენ ჩაატარეთ შესანიშნავი ნოსტალგიის წუთები, არაჩვეულებრივი გაკვეთილი ნოსტალგიისა და იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებიც დღეს ამ დარბაზში ასე უხვადარია, ჩაატარეთ სიმღერით პატრიოტიზმის გაკვეთილი. ეს იყო მოულოდნელი, ვიცით ამით, ეს ბოლოს ის უნდა მოვიდეს. გოჩა, აქ გზავნება ბატონი გოჩა ხეშელაშვილი, აქ გზავნება ბატონი დავით ოკიტაშვილი, არ ვიცი სად არის იგი ჩვენი არაჩეულებრივი მეგობრები, ჩამოვიდნენ თბილისიდან სპეციალურად. მე თვითონ გავუმართე. არ მიტყუილები, არ მომწევი მოკლებადა, არ ფისინაშე, ალბათ უნდა მთქვა, რომ ამდენს ლაპარაკობენ კიდე იცოცხლე რა, რამე შემატყებს სიბერის ეგებიდა. ჯერერ, მეორე ცერტი, ბევრის კი არავა. სულ ვარ 28 წლის. 78 წლის. მოდი გოჩა, შენ შემოგე, ვინ შემო ხოიცი არაფერი არ დაედება ფასი. ბატონ ირაკლის როგორ მხოლოდ არ ვიცი, მაგრამ თუ სალია, ხო სალია, ხო კი. ბატონ ირაკლი, მოგცათით ჩვენ დაწესე იგი. აბლო! ესე იგი, რა კარგია, როცა ადამიანს იუბილე აქვს, მაგრამ 120-ია. მე ამ იუბილეზე მეორედ ვარ. ერთი თბილისში ჩატარდა და აშლაგია. და მეორე აქ კახეთში. ფელოში დადება და ისევ აშლაკი. მაგრამ უფრო მეტი მთელი საქართველოს მეგობრობისთვის. მოდით, ღმერთმა დალოცოს ასეთი მეგობარი. და უამრავ ადამიანს უსურვებ ასეთ მეგობარს, ერთ უ მეგობარს. თემურ ციკლავს გაუმარ! თელავს გაუმარ! ჩვენ სამაყო საქართველოს გაუმარ! თქვენ დედაცა! ყველაფერი იყო რაღაც უჩვეულო. არა, დაბე, და იცი რა, მანქანაში რომ ჩავდო. კი. ხვალამდე არ იმას. ჯერ ერთი მე ერეკლეს ქალაქში ვიყავი. მისი სული აქ იყო. დღეს სულთმოფენობა. დღეს უდიდესი ენერგია ტრიალებდა მთლიანად დედამიწაზე და მეთუმეტეს კახეთში. დილას ვიყავი ეკლესიაში. იცით რა ლამაზი იყო. ყველანი ყვავილებით, გაბრწყინებული თვალებით, ის ხალხი აქ მოვიდა. და მე სხვას რამეს როგორ დავახვედრებდი, ან სხვა იდეას, ან სხვა სიმღერებს, ეგ წარმოუდგენელი და შეუძლებელი იქნებოდა. მე არასოდეს არ ვღერიო სხვა რამეს, მაგრამ მითუმეტეს დღევანდელ დღეს ეს პროგრამა უპრიანიც იყო და აუცილებელიც იყო. და ეს პროგრამა ყოველთვის აუცილებელია. იმიტომ რომ ეს წინაპართა ძვლებზე აგებული რაღაც ლექსი, სიტყვა და მელოდია აუცილებლად უნდა იმღერებოდეს და მიეწოდებოდეს. რამდენად მიიღო ხალხმა, ეგ თქვენი თვალით ნახეთ, არ ვიცი. დღევანდელი ღონისძიება დაიგეგმა ერთი თვის წინ. თელავის მუნიციპალიტეტმა და მთლიანად თელავის გუბერნიამ მასპინძლა ბატონ თემურ 8 ივნის შვიცადზე ჩატარდა აშლაგით ეს ლამაზი ღონისძიება და მთელი მუნიციპალიტეტი, მთელი კახეთის რეგიონი ესწრებოდა ამ ლამაზ საღამოს. გეგმაში გვაქვს კიდევ ჩატარდეს ბატონ თემურის საიუბილეო საღამოები რაჭა-ლეჩხუმში, ალბათ ეს ჩატარდება ამბროლაურში და ასევე ბათუმში, აჭარაში. ეს იქნება ბათუმში დიდ თეატრში. დღეს არაჩვეულებრივი დღე იყო. მოგეხსენებათ, თელავი არის ადმინისტრაციული ცენტრი მთელი კახეთის.
დღეს თეატრში, ვაჟა-ფშაველას სახელობის თეატრში იყო არაჩვეულებრივი დღე, ბატონი თემოს საიუბილეო კონცერტი. ამ კონცერტზე არ იყო მარტო თელავი, აქ იყო მთლიანი კახეთი წარმოდგენილი, რადგან კიდევ ერთხელ დაემტკიცებინათ კახელებს, რომ ბატონი თემო მათთვის ძალიან სათაყვანებელი და ძალიან სასიყვარულო ადამიანია. ბატონ თემურმა აი არაჩვეულებრივი საღამო აჩუქა კახეთის საზოგადოებას და მე კიდევაც გამიკვირდა, რომ ასეთი მოხდიდადო მან სცენაზე და თუ დაინახავდით დარბაზიდან ხალხს გასვლა არც უნდოდა და როგორც კი ბატონმა თემომ კიდევ გადაწყვიტა ერთი სიმღერა, ისინი ისე სწრაფად დაჯდნენ, თითქოს სულ ახლახან იყვნენ დარბაზში შემოსულები. მე ძალიან ბედნიერი ვარ იმისათვის, რომ ეს დღე შესდგა და შესდგა ისე, რომ თვითონ ბატონ თემურიც არის სიყვარულით სავსე, მან მიიღო ეს დიდი სიყვარული კახეთის მოსახლეობისაგან და დარწმუნებული ახლა ყველა ქუჩაში, სადაც კი მიდის ტრანსპორტი და ყველა თავის მუნიციპალიტეტში ბრუნდება, ეს თემა ტრიალებს, რომ ისინი არიან ძალიან ბედნიერები, რომ ეს ადამიანი პირადად იხილეს და ასე მოусმინეს აბწყინვალე ადამიანს. მე მიხარია, რომ აი დღეს რაც აქ ნახე, ეს არის სიყვარულის მოფერების საღამო და თემურზე ხა მე გამიჭირდება ლაპარაკი ერთ სიტყვით, რომ ის უნდა იყოს დიდხანს, უნდა იცოცხლოს, იმიტომ რომ ის უყვარს ქართულ ხალხს და ხშირად უნდა ხდებოდეს ესეთი საღამოები. ყველას დიდი მადლობა იმ ადამიანის, ვინც ხელი შეუწყო თელავში ბატონ თემურის კონცერტის ორგანიზებას. დამტოვნა. აი, ბატონო. გამოვიდა არაჩვეულებრივად სიმღერო დღეს იქ არ გამოიხედეთ, მე კი რაღაცა ახალი სტილი შემოვიდა თელავში, მე კი გადმოვედი სანახავ და ეს პროფილიდან იმერეთია. დედა, და ნახე, თვალებში შეხედე როგორი სიყვარული დასავლზე თვალები აქვს. თქვენი ჭირიმე, იმერეთ და საიდან? სასანოს პირველი საჯარო. ოჰო, ზესტაფონი, აზ ლაბარაგო. აბა. კიდე ამოდი ბოლი, გოგო. ბატონო აღარ არის რა პოლია ბატონო აბა თქვენი ბავშვი კარგად იყავით კარგად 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 აბა უკნდა დაგვიჭირეთ ვაი ასაკიცოს ირაკლი აბა პირველი ძალიან სერიოზულები დაქუე იმას ეხა ცოტა ხმაურიანი სურათი გადე აი! ეხლა რა გაუკნათ? ეხლა გამოუჩით ეს კაცი. აბა, მელა, ხილა ჩამოკ. არა, ისე რომ მე გადავარდე.